გაგავლენა ექნება ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედების გადავადებას CFD კონტრაქტებზე. მიუხედავად იმისა, რომ CFD-ის სქემის ფარგლებში სიმძლავრის აუქციონში გამარჯვებული კომპანიები გამოვლენილია, ჯერ კიდევ ღიაა საკითხი, როგორ გაგრძელდება კერძო სექტორსა და მთავრობას შორის თანამშრომლობა ენერგეტიკული ბირჟის გახსნის ერთი წლით გადავადების შემთხვევაში, რადგან CFD მექანიზმი მიბმული უნდა იყოს სწორედ საბაზრო ფასზე. რა კითხვები აქვს კერძო სექტორს და არსებობს თუ არა ამაზე პასუხი ოფიციალური უწყებებისგან? ელენე გოგბერაშვილი გვერდება თემის დეტალებით. ელენე, მოგესალმებით. დიახბექამ საკანონმდებლო აქტში პირდაპირ წერია, რომ CFD მექანიზმი მიბმული უნდა იყოს საბაზრო ფასზე, თუმცა რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ენერგეტიკული ბირჟა არ იქნება გაშვებული? ეს არც კანონმდებლობაში წერია და არც რომელიმე შეხვედრაზე უთქვამთ ბიზნესისთვის. არაოფიციალური პასუხი არის ის, რომ სანამ ეს სადგურები ექსპლუატაციაში შევლენ, ბირჟაზე ვაჭრობა დაიწყება. როგორც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, მთავრობას ან კლასიკური PPA მექანიზმის დაბრუნება მოუწევს, რაზეც აუცილებლად დასჭირდება საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მოლაპარაკებები, რადგან სწორედ IMF-ის მოთხოვნით მთავრობამ 2017 წლიდან უარი თქვა კონტრაქტებში ამ მექანიზმის გამოყენებაზე. კიდევ ერთი ალტერნატივა ESCO-ს მიერ დადებული საშუალო ფასის გათვალისწინება, თუმცა ამ ეტაპზე არც ერთ ალტერნატივაზე ეკონომიკის სამინისტრო ბიზნესთან არ საუბრობს. როგორც ლევან ვებხვაძე განმარტავს, სანამ CFD-ის სქემის ფარგლებში მეორე სიმძლავრის აუქციონი გამოცხადდება, მთავრობას აუცილებლად მოუწევს ბიზნეს კონკრეტული ალტერნატივების შესთავაზოს. ერთი ღია საკითხი რჩება, ეს არის აუქციონები, სიმძლავრის აუქციონები, რომელიც მიბმული არის სწორედ ბირჟაზე გენერირებულ ფასთან და თუ ფასი არ გვექნება შესაბამისად აუქციონებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები რჩება. ეს არის CFD-ის მექანიზმი, რაც იცით, რომ უკვე ასე ვთქვათ, მიღებული ნორმატიული აქტია. ამ ნაწილში ალბათ მოსაფიქრებელია, როგორ უნდა მოხდეს მანამ, სანამ ბირჟა გაიხსნება, ეს იქნება 1 წელიწადში, 2 წელიწადში, თუ როცა იქნება, იმ პერიოდში, სანამ გაიხსნება, როგორ მოხდეს ინვესტორების პოზიციების ასე ვთქვათ დაზღვევა. ერთადერთი ბენჩმარკი ახლა ჩვენ გვაქვს ESCO-ს მიერ გამოცხადებული თვის ბოლოს ფასი, თუმცა სტანდარტი ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ იქ არის სიმძლავრის ნაწილში ვაჭრობა, აქ არის თვის ჭრილში თვის ბოლოს ვაჭრობა. ალბათ ესეც ერთ-ერთი მექანიზმი შეიძლება იყოს განხილული ალტერნატივად. სანამ გამოცხადება ალბათ განსასაზღვრი იქნება იმ პერიოდში, სანამ ბაზარი გაიხსნება, რა იქნება ალტერნატიული ბენჩმარკა, რაზეც აეწყობა მე უკვე ახალი ასე ვთქვათ აუქციონები და ამის შემდეგ გამოცხადება. ყველა ინვესტორი მოითხოვს უშუალოდ ხელშეკრულებაში იმის ჩაწერას, რომ თუ ბაზარი არ იქნება გაშვებული, საკონტრაქტო ფასი ESCO-ს ფასს მაინც მიებას. ასეთი პოზიცია აქვს გალტენ თაგარტის უფროს მკვლევარ მარიამ ჩახვაშვილს. მისი თქმით, ეკონომიკის სამინისტროს აუცილებლად მოუწევს აუქციონში გამარჯვებულ კომპანიებთან ხელშეკრულებებში ახალი მუხლის დამატება, სადაც იტყვის, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ბირჟა არ იქნება დადგენილ ვადებში გაშვებული. დობა ამ ბაზრის მიმართ იმდანაც დაბალია, რომ ეს კითხვა, რომ ერთი წლის თავზე მაინც გაიხსნება ან გაიხსნება, ანუ რეალურად ისე შეიძლება ეს სადგურები აშენდნენ და შევიდნენ ექსპლუატაციაში, რომ ისევ არ ქონდეს ბაზარი. ამიტომ ჩდება კითხვა, რომ ეს CFD რაზე იქნება მიბმული. რამე თუ ეს არის სახელმწიფო ვალდებულება, ალბათ კონტრაქტებში მოუწევს სახელმწიფო იმის გაწერა, რაზე იქნება მიბმული თუ არა საბაზრო ფასი. ეხლაც ხო, ანუ წინა აუქციონის გამარჯვებულებსაც ხელშეკრულება არ აქვს გაფორმებული. მე რო ინვესტორი ვიყავ, მოვითხოვდი სახელმწიფოსგან, რომ ამავე ხელშეკრულებაში გამიფორმონ მუხლი, სადაც ეწერება, რომ თუ არ გაეშვა ბაზარი, მიაბავენ ESCO-ს საშუალო ფასს, ან მიაბავენ რაღაცა ფასს, ან პირდაპირ მისცემენ ამ ტარიფს. ანუ ამ დაზღვევას მე როგორც ინვესტორი მოვითხოვ. ამ თემაზე დღეს მედიასთან კომენტარი არ გააკეთა ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ რომელ მიქაუტაძემ, რომელსაც უშუალოდ ენერგეტიკის მიმართულება აბარია, თუმცა მან პირად საუბარში გვითხრა, რომ უახლოეს პერიოდში შევა ცვლილებები მთავრობის დადგენილებაში და CFD კონტრაქტის ფასებად ESCO-ს საბალანსო ბაზრის ფასწარმოქმნა იქნება აღებული. მაყურებელს შევახსენებ, რომ ენერგეტიკულ ბირჟაზე ელექტროენერგიით ვაჭრობა უკვე მეექვსე ამჯერად ერთი წლით 2024 წლის ივლისამდე გადავადდა, როგორც სემეკის თავმჯდომარე ხდებს სისტემა ასამუშავებლად მზად არის და საცდელი ვაჭრობები ბირჟაზე გაგრძელდება. ბექამ. მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო.